შენ გეუბნებიან რომ უნდა შეეглოს იღარიბეს. გარწმუნებენ რომ აქ არაფრის იმედი აღარ უნდა გქონდეს. უნდათ დაგაჯერონ რომ ეს ქვეყანა არა შენი, არამედ მათი საკუთრებაა. ცდილობენ გაფიქრებინონ რომ უკეთესი დღე შეუძლებელია გათენდეს. ისინი ოცნებობენ რომ შენ სასოწარკვეთილი გაიქცევი საკუთარი ქვეყნიდან. მაგრამ ისინი გატყუებენ. აქ შენი სივრცეა და შენი ხმა ისმის. ჩვენ ვლაპარაკობთ ყველა შენს პრობლემაზე. და აქ შენ იპოვი რწმენას რომ ყველაფერი შეიძლება სხვაგვარად იყოს. ეს სხვა ნანუკაა, შენი მოკავშირე მთავარ არხზე. სხვა ნანუკა მთავარზე, ყოველ ოთხშაბათს საღამოს 10-ზე. წელს, მაშინ როცა ღამის გათანება მიწევდა რუსთაველზე, იმიტომ რომ მაშინაც უმუშაობდი ტელევიზიაში, რომელიც მოვლენების ეპიცენტრში იყო და უფრო გულწრფელი რომ ვიყო, მოქალაქე ნანუკაც ვაპროტესტებდი იმას, რასაც თითქმის მთელი საქართველო, ჩემი შვილი მარიამი 5 წლის იყო, რომელსაც ძირითადად გამთენისაც გამოსაცვლად სახლში მისული ვხედავდი და განსაკუთრებით იმ დღეებში, როდესაც ვრჩებოდით პარლამენტში ჟურნალისტები. მაშინ ალბათ ვინმეს რომ ეთქვა, რომ 16 წლის შემდეგ მას ზუსტად იმ გზის გავლა მოუწევდა, რასაც ახლა შენ გადიხარ, ან მოუწევს წინასწარმეტყველებდა, ვინმე ყველაზე დიდ აბსურდად ჩაუთვლიდი. აბსურდად ჩაუთვლიდი, იმიტომ რომ ყველა მებრძოლს გონია, რომ მისი ბრძოლაა ბოლო და ყველა ცდება. ვიღაცას გონია, რომ სხვა უფრო მნიშვნელოვანი ამბავი აქვს, ვიღაცას ქორწილი, ვიღაცას დაბადების დღეს იხდის, ვიღაცა რაღაცას ზეიმობს, ვიღაც უბრალოდ ერთობა, ვიღაც კი იბრძვის, ყველა საფრთხეს უყურებს თვალებში და მაინც არც ერთი ნაბიჯით უკან არ იხევს და ძალიან მაგარია, რომ ასეთები ბევრი არსებობენ. მომისმენია გაღიმებული სახეებით ამბობენ ამ ბოლო დროს განსაკუთრებით ხშირად, რომ მაინც არაფერი შეიცვლება. ნუ შესაძლოა ამით ჯერად კიდეც ვიღაცაებს, თუმცა მძიმე პროცესებზე თავის ასარიდებლად მშვენიერი არგუმენტიცაა, მოდი შევთანხმდეთ. არსებობს გადამწყვეტი ბრძოლები და წითელი ხაზებით, რის იქეთაც უბრალოდ გამორიცხულია რომ გადახვიდე. მოკლედ პირდაპირ უნდა ვთქვა, რომ ამ ქვეყანაში ყველა დროს და ყველა თაობას ყავდა შეუდრეკელი მებრძოლი ადამიანები და ტრაკის თვალსაჩინო დამცველებიც. მოკლედ, მე ახლა მებრძოლებს ვთავ და ამ გადაცემაში ვსაუბრობთ მებრძოლებზე და გიგა მაქარაშვილია პირდაპირ ეთერში საქალაქო სასამართლოდან, რომელიც არ ვიცი, რამდენი საათია გიგა მანდ ხარ? არ ვიცი, უკვე მე მგონი 60 საათი გახდა, იმიტომ რომ დაკავებიდან აქ ვარ და ესე ვარ მოლოდინის რეჟიმში. ვერც გვაკავებენ, მე მგონი 15 დღიან ადმინისტრაციულს ასე ვიხდი დერეფანში. ვერ გადაწყვიტეს რა უნდა ქნა, იმიტომ რომ სხვადასხვა მესიჯი მისდის, როგორც ჩანს, ბატონ მოსამართლეს ივანიშვილისგან, რომელმაც ვერ გადაწყვიტა საბოლოოდ დაგვიჭიროს თუ არ დაგვიჭიროს. აი ესე ვდგავარ და ბევრი ადამიანი და კიდევ უფრო მეტი პოლიციელი რო შეხედე რა ხდება მასთან, რა ქვია, სასამართლოს ეზოში ნანუკ, შენ აქ ბევრჯერ ხარ ნამყოფი, ვერ დაიჯერებ იმდენი პოლიციელია მოსული. როგორც ჩანს, კარგს არაფერს აპირებენ, ისევე როგორც მთელი მოსulis დღიდან გამოითქვა ვარაუდი, რომ ეს პოლიციელების გამოითქვა ვარაუდი, რომ პოლიციელების ეს რაოდენობა ნიშნავს იმას, რომ აპირებენ ბიჭების დაკავებულების დატოვებასო და 15 დღიანი ადმინისტრაციის შეფარდებას, თუმცა მაინც მინდა რომ ამიღწერო რა ხდებოდა სასამართლო პროცესი, აი მინდა რომ რაღაცა ისეთი მნიშვნელოვანი დეტალები მომიყვე, რაც ჩემი მაყურებლისთვის საინტერესო იქნება. მოდი დავიწყოთ იმით, რომ გაუფუჭდათ პოლიციელებს მანქანა და ფეხით რომ წახვედი იქ სადაც უნდა მისულიყავი. ძალიან მაგარი ამბავი იყო. ჯერ ხო მანქანა გაუფუჭდათ და რომ ვეღარ დაძრეს მანქანა, უთხარი რომ მივეხმარებოდი მიწოვაში. მითხრეს რომ ისია გაფუჭებული რომ მიწოვა არ უშველისო, ეგრეთ წოდებული ცეპლენი ჩაწყდაო და აზრი არ აქვს და ქვეყანასავით არის, მოკლედ პოლიციელების მანქანა არის ქვეყანას გავს. ქვეყანასავით ფუჭდება ძალიან სწრაფად და ისეთ დროს როცა არ უნდა ფუჭდებოდეს, მაგრამ უნდა ფუჭდა არა უშავს. უთხარი რომ კი ნანუკ შენ გქონია ჩემზე ლაპარაკი სიუჟეტი, რომ სიარული არ მეზარება და ბევრი სიარული შემიძლია. შევთავაზე რომ ფეხით წავსულიყავით. მე და ზუკა ბერძენიშვილი ვიყავით გვერდი მანქანაში და ერთი პოლიციელი ყავდა და ერთი საჭესთან იყო. ძალიან კი შერცხვათ ამ ბიჭებს გულწრფელად ვიტყვი რომ ოფლი მოსდიოდათ სახიდან არ იცოდნენ უბრალოდ როგორ მოქცეულიყვნენ, დამწყებებიც არიან როგორც ჩანს და ძალიან ესე მეგობრულად უთხარით რომ არ არის პრობლემა, ფეხით მივიდოდით განყოფილებამდე. კარგი, მივედით განყოფილებაში და ჩავდექით რიგში ხელბორკილების.
იმიტომ რომ ხელბორკილები არ ქონდათ ფიზიკურად და ხელბორკილების რიგში ვიდექით რომ ჯერ ადვოკატთან შევსულიყავით ხელბორკილებით, მერე კიდე 1 საათიანი რიგი მომიწია რომ მარტო იმიტომ ელოდებოდა სახალხო დამცველის წარმომადგენლები ზედა სათულზე რომ ფიზიკურად ხელბორკილის გარშე არ უნდა ავსულიყავი და ეს ხელბორკილები ძლივს ჩამომიტანეს დაახლოებით 1 საათიანი ლოდინის შემდეგ. ამის შემდეგ იყო დროებითი დაკავების იზოლატორში დაგვიყვანეს მარშრუტით, სამარშრუტო ტაქსით და 6 საათი ველოდეთ კართან, იმიტომ რომ სია არ ქონდა გადაგზავნილი პოლიციას დროებით დაკავებით იზოლატორში, ვინ უნდა მიეღოთ და იმათმა თქვეს რომ ესე ვერ მივიღებთო, სია უნდა მოგვივიდესო. 9 საათი მომდა თითო ადამიანის გაშვებას და მოკლედ გამთენისას რეალურად შევედით ამ დროებით დაკავების იზოლატორში. შემდეგ მოხდა ის რომ მაინც ჩემს საკანში არ იყო გათბობა ჩართული. ხო, მითხე. ხო, არ იყო ჩართული გათბობა, კარგი ესე ავიტანეთ. მე მინდა რომ ახლა შენ აუხსნა ჩემს მაყურებელს, მაპატიეთ მაყურებელს მინდა უთხრა რომ უყაცრავად თუ ჩვენ რაღაცა ორივე ერთად საუბრობთ, ეს უბრალოდ ტექნიკური ამბავია. გიგა, ეხლა რატო ხარ გარეთ და რა პროცესი ხდება სასამართლოში? ნანუკა ძალიან მარტივი ამბავი იყო, პირველ საათზე დამიბარეს, ანუ გუშინ დარბაზიდან გამოთავისუფლეს ხელწერილით რომ ხვალ განახდებაო მითხრეს. ოღონდ დილის 10 საათზე მოსული ვიყავი გუშინ და ღამის პირველზე გამომიშვეს, მითხრეს რომ ხვალ განახდება. პირველ საათზე ბუნებრივია ვიყავი, 4 საათზე დასრულდა სხდომა და მოსამართლე დაგვიდა რომ 6 საათზე განაჩენს გამოაცხადებდა. მე ვარ ეგრეთ წოდებული პირველი 6-ეული, 6 ადამიანი შევდივართ. ბევრი ვარ დაკავებული როგორც იცი. ხო და 6 საათზე გადავწყვიტე რომ მივსულიყავი როგორც მოსამართლემ გთხოვა რომ არ დაგვეგვიანა და ჩამიდგა წინ მანდატური რომელსაც მითხრა რომ არ შემიშვებდა, იმიტომ რომ არ ქონდა ამის ბრძანება რომ შევეშვი. საკუთარ პროცესზე ვიჭიდავთ უხსრიდი რომ ჩემ პროცესზე ხო ეგ ადრესს მქონია გორშიც არ შემიშვეს ნაგავი რომ დამაყარეს თავზე საკუთარ პროცესზე არ შემიშვეს ადგილი არ არისო ყველაფერი დაკავებულია მოკლედ ცირკია საოცრებები ხდება მას მე 6 საათს მე დგავარ ესე და ველოდები როდის მეტყვიან რომ გიჭერთ ან გიშვებთ ანუ ეს აქამდეც ვერ მიდიან მეორე ჯგუფია ეხლა მეორე 6-ეული შესული უკვე გეტყვი რამდენი ხანია ეხლა არის 22 25 და ესენი შევიდნენ 16-20-ზე წარმოიდგინეთ თითქმის 8 საათია შესულები არიან ორჯერ იყო 10 წუთიანი შესულება და მხოლოდ ეს 2-6-ეული ხარ კიდე 4-6-ეულია დარჩენილი და პლუს არის ჯაფარა რომელიც ცალკეა რომელიც ხელწერილით გამოუშვეს ისიც გუშინ დილიდან დგას და თავის რიგს ელოდება ესე 24 საათიან რეჟიმში ელოდება თავის რიგს ანუ იმასაც ვერ შვებიან რომ გითხრან რაღაც კონკრეტულ დროს მოვიდეს კონკრეტული ადამიანი 36-ე დაკავებული დილის 11 საათიდან დღის 11 საათიდან დგავარ და ველოდებით რიგს ანუ თქვენ წარმოიდგინეთ 36 რა დღეშია რომელმაც არათუ არ განხილვა მაგ საკითხი მის წინ მდგომი 20 ადამიანი ჯერ არ შესულა დარბაზში და შესაბამისად რამდენი ხანი გაიწევა ყველაფერი არავინ იცის. მე ვფიქრობ რომ ცდილობენ ფსიქოლოგიური ის არის წნეხია ეს. აბსოლუტურად მეც ესე მგონია. ძალიან ბევრი პოლიციელია მოსული და არ ვიცი რის ეშინიათ, მაგრამ ფაქტია რომ კრიზისია რა. ყველა შტოში კრიზისია. პარლამენტარო კრიზისია კი ხედავთ და რა დღეში როგორ უწევთ ბჭყალებში მუშაობა, რასაკეთებენ საერთოდ არ ვიცი. სამთავრობო სტრუქტურაში კრიზისია, სასამართლოში ისეთი კრიზისია, დარბაზში შეგწება რომ თქვა სასამართლოა და გუშინ ზუსტად ამიტომ ცოტათი ვეცადე ღირსება შემენარჩუნებინა დარბაზისთვის, სადაც უღირსი მოსამართლე იჯდა და საქართველოს ჰიმნის შეასრულეთ. კი, ნამდვილად. და გამოვალი მდგომარეობა, რაღაცნაირად სიხოხული მდგომარეობა, ამით ნამდვილად მე ვფიქრობ, რომ იყო ძალიან ემოციური მომენტი ეს გუშინდელი სასამართლო პროცესიდან. გიგა, მე უმინდა მithutha მაყურებელს, რომ ჩვენი გადამღების ჯგუფი რჩება სასამართლოსთან, ჩვენ შემოგთავაზებთ უახლეს ამბებს და ასევე გვექნება პირდაპირ ჩართვები სასამართლო პროცესიდან. ამიტომ დარჩით ჩვენ არხზე. გიგა, დროებით გემშვიდობები და თვალყურს ვადევნებ სასამართლოში მიმდინარე მოვლენებს. ამიტომ დარჩით ჩვენთან ერთად, იმიტომ რომ ჩვენ მოგაწვით უახლეს ამბებს სასამართლოში განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით. მანამდე სხვა ნანუკა მაქსიმუმ ორ კვირაში დაგიბრუნდებით მაქსიმუმ
ოლგა სწორად მინდა ვთქვა ყაფლანიშვილი 21 წლის სამართალზე სწავლობდა და ოდნავ მოგვიანებით კონსერვატორია გადაწყვიტა. სწორედ კონსერვატორიაში იყო ლექციაზე, როცა პირდაპირ ეთერში უყურებდა ამბავს და ელოდებოდა დროს, რომ დამთავრებულიყო ლექცია და წასულიყო იქ, სადაც იდგა ეკა, მაია, დათო, სოფო, ლია, გენრი, არ ვიცი, სადაც იდგნენ სამოქალაქო გმირები, ზოგი დროში, ცხელში, ზოგი თეთრი ხალათით, ზოგი შეძახილებით. ეს არაზეც არაერთხელ მისაუბრია თქვენთან, რომ ჩვენ ვართ ტატუნაშვილების, ანწუხელიძეების და ოთხოზორიების და ბევრი უსახელო და სახელიანი გმირის ქვეყნიდან, მაგრამ გმირობის ჩადენისთვის აუცილებელი არ არის ჯარისკაცის ფორმა. ბევრი გმირია თქვენ შორის და ასე იწერება და შემდეგ იცვლება ქვეყნის ისტორია. წლების შემდეგ თაობას დარჩება კადრი ბიჭი ფლეიტით ხელში. რობოკოპების წინ, ისევე როგორც დარჩა კადრი ქალი დროშით ხელში, ძაღლი რომელიც სოხუმიდან მიმავალ გემზე პატრონს ხვით მისდევდა და კიდევ ბევრი კადრი. ეს კადრები ქმნის ისტორიას ქვეყნისას, რომელსაც სულ საომარი აქვს თავისუფლება. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხარ ჩემი სტუმარი და მე მინდა რომ ახლა ჩემმა მაყურებელმა გაგიცნოს ვინ ხარ. ვარ სტუდენტი, როგორც თქვი, ვსწავლობდი სამართლის ფაკულტეტზე 3 წელი, მაგრამ გადავწყვიტე რომ კონსერვატორიაში ჩავმდგარები, რადგან ჩემი პროფესია მაინც მუსიკასთან უკავშირდება. 3 წელი ვისწავლე სამართლის ფაკულტეტზე და ზუსტად ამ წელს მოხვდი პირველ კურსზე კონსერვატორიაში. სხვა შორის გავრილობის ღამის შემდეგ მქონდა გამოცდა ჩამისაღები და იმ ღამეს წინა დღეს ბოლომდე დავჭი იმ აქციაზე, საბედნიეროდ გამოცდა ჩააბარე? გამოცდა ჩავაბარე, მაგრამ ვაიმ ჩავარებას, იმიტომ რომ წინა დღეს აქციაზე ხონდა. ვიყავი აქციაზე ფაქტობრივად, იმიტომ რომ საბედნიეროდ არაფერი არ დამშავებია, სახსანამოდ საღამოთი მივედი სახლში, მაგრამ აი ეს ფსიქოლოგიური მუხტი მაინც გამყვა. აი მეორე დღეს მაგალითად გამოცდაზე ფსიქოლოგიურად ძალიან დანგრეული ვიყავი. ხო, მესმის, წარმოვიდგენია. მე აქაც არ რაღაცა მე როგორც ვიცი ლექციაზე იყავი და ელოდებოდი დროს რომ დამთავრებულიყო. შუალედურები მქონდა და ერთი ლექცია და თან შიგადაშიგა თქვენი არხის მეშვეობით თვალსადევნელი ამ მიმდინარე პროცესებს და ერთი სული მქონდა რომ მორჩენილიყო ეს შუალედურული ლექციები და გამოსულიყავი რუსთაველზე და როდესაც მე მინდა რომ კადრები ვთხოვო ჩემს პროდიუსერს რომ აი გვაჩვენოს ის კადრები, სადაც მე სხვა შემთხვევით მოვედი იქ, იმიტომ რომ მინდოდა რომ რუსთაველზე მოხვედრილიყავი და მოვედი და აღმოვაჩინე შემთხვევით დაგინახე იქ, როდესაც მითხრეს რომ ნახე ბიჭი ფლეიტაზე უკრასო და ასე აღმოჩნდი ჩემს ვიდეო კადრში და ჩემს კი არა უამრავ ვიდეო კადრში და უამრავ ფოტორეპორტაჟის ობიექტივში. იქ მე როგორც მოხდი სპონტანურად გაგიჩნდა იდეა. აბსოლუტურად, იმიტომ რომ რეპეტიცია მქონდა შუალედურში, შუალ რეპეტიცია იყო და ინსტრუმენტი მქონდა თან წაღებული. ჩავალაგე ინსტრუმენტი და ჩამოვირბინე ამ რუსთაველზე, იქ რაც იყო იმ კარვების მილაგება. ვიდეოც უნდა იყოს მგონი იქ და დიახ. დავიხმარე ადამიანს, როდესაც სპეცრაზმი წამოვიდა უკვე და გადათელეს ეს კარვები, ჩავყევი ბოლომდე სპეცრაზს თავისუფლების მოედნამდე და დავინახე რომ ჩემი ხმის ბიჭები, გოგოებიც, იქვე იყვნენ ჩამოჯდარები სპეცრაზმის წინ და გადავწყვიტე რომ რამენაირად მეც გვერდში დავდგომოდი ასე თუ ისე და რაღაც ჩემი წვლილი შემეტანა. ინსტრუმენტი თან მქონდა და როცა დავჯექი სპეცრაზთან ფიქრობდი რა გავაკეთო, აი რა ვქნა და არც მქონდა გადაწყვეტილი რა უნდა დამეკრა. უბრალოდ ამოვიღე ინსტრუმენტი, დავიჭირე და თავისით მოვიდა ეს მაგალითად ფესვები რაც ნაწარმოებიც იყო, ეს აი ძალიან სპონტანურად მოხდა, არც ვიცი რა, ვერ ავწედი ემოციას. ხო, მე მეც მახსოვს, როდესაც დაამთავრე და იქ როდესაც შეძახილები იყო, რომ გთხოვთ გაიმაროს და ვიღაცას ჰქონდა იჭირო სპეცრაზმულმაც კი შეიძლება, არ ვიცი, არ მჯერა ესეთი გამოსხივებების, თუმცა შეიძლება არსებობს. კი და სხვა შორის იყო გამოხმაურებები, რომ აი რამდენიმე ლარად მოსყიდულია ეს ადამიანი. მართლა დაიწერა? კი, ძალიან ბევრი იყო ეგეთი რაღაც. ხო, იცი რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში ესენი არის ფეიქები, ტროლების ქარხანა მუშაობს ამაზე. დაუპასუხე მათ, მოდი არ ვიცი. სიმართლე გითხრათ, არც ყურადღება არც მივიქცევია. ძალიან სწორი გადაწყვეტილება. არ ნიშნავს ეს ყველაფერი, ჩემთვის თავარი იყო იქ დგომა და რაღაცის გაკეთება, ჩემეუბრად. ეს ხელოვნება იქნება თუ რა იქნება, ჩემი აზრით ყველა თითო რაღაც უნდა გავიღოთ ქვეყნისთვის. ნამდვილად, ყველამ თავის საქმე უნდა თქვას რითიც შეუძლია. ძალიან დიდი მადლობა რომ ვიყავით ჩემი გადაცემის სტუმარი, მადლობა რომ ჩემს მაყურებელს მე მომეც საშუალება რომ ჩემმა მაყურებელმა გაგიცნოს. მადლობა. მე მეინტერესებს პირდაპირ ჩართვა თუ არის მზად? პირდაპირ ეთერშია საქალაქო სასამართლო ისევ? ნოდარ უხაძეა პირდაპირ ეთერში? მე მესმის. ნოდარ, მითხარი რა ხდება სასამართლოში ახლა და რას ელოდებით?
ჩვენ ველოდებით, როდის დამთავრდება პროცესი, ველოდებით იმას, თუ რა განაჩენს გამოიტანს ბიძინა ივანიშვილის მოსამართლე გუშინ რეალურად უპრეცედენტო შვიდობიანი ზეწოლით, შვიდობიანი სამოქალაქო ზეწოლით ჩვენ მოვახერხეთ ის, რომ ბიძინა ივანიშვილის, ასე ვთქვათ, დავალება მოსამართლემ ვერ შეასრულა. არ შევასრულებინათ მოსამართლეს დავალება და მთელი დღის განმავლობაში ეს პროცესი გაიწელა საღამოს 4 საათამდე, 3 საათამდე და პირველი დღე დავასრულეთ გამარჯვებამდე, რაღაც მოკლე გამარჯვებამდე, თუმცა დღეს ვაქვართ და დღეს ისევ ველოდებით. პრინციპში მეტნაკლებად ისრაუბრა. მე მინდა ეხა შენ ამიღწე, რომ მანდ რა ხდება, აი რასაც ვერ ხედავს ჩემი მაყურებელი ადამიანები, რომლებიც სახში სხედან და არ არიან უბრალოდ საქართველოს მოსახლეობა. რეალურად ახლა ვართ რეალურად ახლა ვართ ნერვების ომში, ბიძინა ივანიშვილი გვტესტავს, გვცდის, თუმცა ჩვენ ვართ ის ადამიანები, რომლებიც 100 დღის განმავლობაში ნერვის აუტოკებლად ვიდექით რუსთაველის გამზირზე პრინციპულად და ერთი რამ ვთქვით, რომ რამდენჯერაც დაგვარბევენ, იმდენჯერ შევიკრიბებით, რამდენჯერაც წაგვაქცევს, იმდენჯერ ავდგებით და რამდენჯერაც გადაგვაგდებს, იმდენჯერ გადავაგდებთ. აი ამ მარტივი ფორმულირებით და პრინციპით მივდივართ წინ და ვართ ამ ძალიან მოდი გავითვალისწინოთ ესეთი რამ გავსვარიალობა, მაპატიენო და მესმის ურთულეს ბრძოლაში ხართ ნამდვილად ჩართულები, თუმცა არსებობს ის რეალობა, რომ ძალა აღმარცხნავს და ძალა მის მხარეს არის, ანუ პოლიციაც, მთელი ძალოვანი სტრუქტურებიც მუშაობენ ახლა, ფული ყველაფერი გავლენა, მუშაობენ ახლა იმაზე, რომ რაღაცნაირად ნერვების ომი მოიგონ, რაღაცნაირად დრო გაჭიმონ. უდიდესი ფაქტორი არის ასევე რუსეთის ფაქტორი, ფული, მილიარდები, სახელმწიფო მანქანა, ტროლფეიჯები, სააგენტოები, ეს ყველაფერი მესმის, მაგრამ ისტორიულად არ არის პრეცედენტი იმისა, რომ ხელისუფლებამ დიდი ხნის განმავლობაში გაუძლოს იმ წნეხს, რასაც ჩვენ სამოქალაქო სექტორთან და პოლიტიკურ პარტიებთან ეხლა ვახორციელებთ ბიძინა ივანიშვილისა და ქართული ოცნების ხელისუფლებაზე, იმიტომ რომ დაგვარბია ერთხელ, დაგვარბია ორჯერ. კიდევ ძალიან ბევრჯერ მოუწევს ჩვენი დარბევა, რადგან ჩვენ არ გავჩერდებით და ჩვენ ვაგრძელებთ ამ ბრძოლას, იმიტომ რომ რეალურად ამ ადამიანებმა ბოლო 7 წლის განმავლობაში ქვეყანას გამოაცალეს დემოკრატიის ყველა აგური, ხო? ის აგურებიც კი, რომლებიც თვითონ პირველი 2 წლის განმავლობაში დადეს. დღეს ქვეყანა ფასადური დემოკრატიის როლშიც აღარ არის. ამიტომ აი მართლა უბრალოდ აი გულწრფელად გეუბნებით, რომ ბევრჯერ მიფიქრია ერთმანეთთან, აი მეგობრებს გვიფიქრია, რომ აი რაღაც უკვე ხო არ არის იმის დრო, რომ რაღაცნაირად გავჩერდეთ, ხო არ არის იმის დრო, რომ რაღაც ვაღიაროთ თუნდაც საკუთარ თავთან. ვართ კიდევ მზად ამისთვის, რომ შემდეგი 100 დღე თუნდაც ვიყოთ ამ ბრძოლაში, მაგრამ პასუხი არის მარტივი ძალიან. როდესაც ქუჩაში მიდიხარ და ადამიანი გეუბნება, რომ იცი რა, ჩემი ნათესავი მუშაობს სახელისუფლებო რაღაც სამთავრობო ორგანიზაციაში და ამიტომ მე ვერ დავდივარ, თუმცა ძალიან მინდა თქვენთან დგომა და მჯერა ყველაფრის ზაკეთებთ. მე არ მაქვს მორალური უფლება რომ გავჩერდე, ხვდებით? აი არავის არ გვაქვს აქ გაჩერების უფლება და არც გვინდა გაჩერება. ამიტომ ვაკეთებთ ამ ყველაფერს, ამიტომ ვცეკვავთ, თამაშობთ, ვართ რადიკალურებიც, რასაც ბოლო 1 კვირის განმავლობაში ხედავთ. ეს არის ბრძოლა, რომელსაც აუცილებლად საერთოდ თქვენი ჩვეული ფორმიდან გამოგიყვანათ. თქვენი საუბრის ტონი არ იყო ასეთი, თქვენ არ ახართ საერთოდ რა თქვენ აბსოლუტურად სხვა პერფორმანსებით მიდიოდით მთელი 100 დღე და რაღაცად მოგიწიათ რადიკალურ გზაზე გადასვლა და მიმართულების შეცვლა. მე მესმის ნოდა რომ რეალურად ამ ადამიანთან ცადეთ ყველანაირი ენით საუბარი ამ ადამიანთან ვცადეთ ყველანაირი ენით საუბარი, ვცადეთ მშვიდობიანი აქციებით, პერფორმანსებით, ვცადეთ საერთაშორისო ზეწოლით, მედია საშუალებებით. თუმცა ახლა ვართ იმ ეტაპთან, როდესაც ქართული ოცნების ხელისუფლება ჩვენ აღარ ვესაუბრებით. ერთადერთი რის იმედიც გვაქვს, ეს არის საერთაშორისო ორგანიზაციების ზეწოლა და მუდმივი ბრძოლა ადგილზე იქნება. ეს პიკეტირებები, რომელთა ორგანიზებას პოლიტიკური პარტიები აკეთებენ და ჩვენ ვუერთებით და მხარს ვუჭერთ მათ, გვაქვს მედია ორგანიზაციების და სადა არასამთავრობო ორგანიზაციის იმედი და გვაქვს ასევე მოქალაქეების, რომლებისთვისაც ბიძინა ივანიშვილის წარუმატებლობა და დანაშაულებრივი რეჟიმი პირველ რიგში გამოიხატება იმაში, როდესაც საღამოს მიდიან სახლში, აღებენ მაცივარს და არაფერი არ ხვდებათ. აი ამ ადამიანების იმედი გვაქვს ჩვენ დღეს. გეთანხმები და ასეთი ძალიან ბევრი ადამიანია, ოფიციალური მონაცემებით 77,000 ბავშვი შიმშილობს ამ ქვეყანაში. ნოდა უღრმესი მადლობა, მე ვიცი რომ სალომე ბარკერია მათ, თუ არის შესაძლებლობა რომ სალომე ბარკერი ჩაგვერთოს. კი
სალომე ჩაგვეწოს მანამდე ვიდრე სალომე ბარკერი გაემზადება პირდაპირ ეთერში ჩასართავად. მე მინდა რომ მაყურებელს შევახსენო რომ საქალაქო სასამართლოში ახლა მიდის დაკავებული აქტივისტების სასამართლო პროცესი. ახლა კი არა პრინციპში ეს პროცესი დაიწყო ძალიან ბევრი საათის წინ. დგას ცოცხალი რიგი და ერთი მოსამართლე განიხილავს აი ამ ცოცხალ რიგში მყოფი და მდგომი ადამიანების საქმეებს და სწორედ ეს ადამიანები არიან საქალაქო სასამართლოსთან. ჩვენ სასამართლო პროცესების მიღმა ასევე ვისაუბრებთ იმ ადამიანებს და გაგაცნობთ იმ ადამიანებს, რომლებიც გმირობის მაგალითს ქმნიან სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებს, რომლებიც ქმნიან გმირობის მაგალითს და რომლებსაც თქვენ არ იცნობთ და მე მინდა რომ თქვენ ამ ადამიანებს იცნობდეთ და დარწმუნებული ვარ ბევრი თქვენგანი მათგანი ახლა თქვენს შორისაც არის თუ არა სალომე მზად მაინტერესებს რეჟისორმა რომ ითხრას და ასევე მინდა ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი არის რომ აი ამ რაღაცნაირი ბრძოლის ხაზის პარალელურად სადაც დგომა დარწმუნებული ვარ რომ არ არის მარტივი 100 დღე იდგა ერთ ქუჩაზე და ითხოვდა ერთი და იგივე ეს მე მესმის რომ ამას ძალიან ბევრი ენერგია და რესურსი ჭირდება ადამიანური რესურსი და ამ ადამიანებმა ეს 100 დღე ნამდვილად გაატარეს რუსთაველის გამზირზე ერთი მკაფიო მოთხოვნით თუმცა ამის პარალელურად მიდის მათ წინააღმდეგ არასწორი და ესე ვთქვათ ფეიქი ყალბი ინფორმაცია გავრცელება სწორედ ამ თემაზე მინდა სალომე ბარკერთან საუბარი სალომე უღრმესი მადლობა რომ იღებ გადაცემაში მონაწილეობას მე მინდა რომ მე მესმის რომ რაღაცნაირად არ კეთდება განმარტებები ამ ყალბ ინფორმაციებთან დაკავშირებით და ტროლებს როგორც წესი ესე საჯაროდ არ პასუხობენ მაგრამ რამდენიმე ნიუსი მომხდა თვალში ამბავი რომელიც რაღაცნაირად თითქოს ძალიან ბევრმა ადამიანმა აიტაცა და მე დარწმუნებული ვარ რომ ჩემ მაყურებელს შორის შეიძლება არსებობს ისეთი ადამიანი რომელსაც ჯერა რომ თითქოს მართლაც რუსთაველის გამზირზე არ გაატარეს სასწრაფო და თითქოს გარდაიცვალა ადამიანი. მე ასევე მინდა ჩემს მაყურებელს აუხსნა რომ ამ ინფორმაციას ავრცელებს ერთ-ერთი სააგენტო, თუმცა არ არის არც გვარი მითითებული, არც მისამართი მითითებული, არც ასაკი ამ ადამიანის, არც სახელის ინიციალები. ეს უკვე ნიშნავს რომ ეს ყალბია, მაგრამ მაინც მინდა რომ ამასთან დაკავშირებით ვისაუბროთ. როგორ ებრძვით ამ ყალბ ინფორმაციას, განსაკუთრებით, როდესაც აი არ ვიცი, ყველაფერზე მიდიან ახლა უკვე ტროლების ქარხნის წარმომადგენლები. გამარჯობა ნანუკა და მადლობა რომ ეთერში ვარ შენთან ერთად. პრინციპში მარტო ჩვენზეც არ არის ეს ბრძოლა და მადლობა ყველას ვინც ჩართულია და ამაში შედის ძალიან დიდი სამოქალაქო სექტორი რომელიც ისედაც ებრძვის ყალბ ინფორმაციას, მაგრამ როცა ესე სწრაფ მოვლენებს და მნიშვნელოვან მოვლენებს ეხება ხოლმე საქმე, ისინი ძალიან მობილიზებულები არიან და მაგალითად უკვე გადამოწმებული არის ის ინფორმაცია, რომელიც ახლა შენ თქვენ არის ყალბი და ოფიციალურად დადასტურებული, უბრალოდ ჰედლაინი შემხვდა, თუ არ ვცდები, ან მედია ჩეკერი იქნებოდა, ან მით დეტექტორი, არ მახსოვს კარგად რომელი იყო, უბრალოდ ვერც მოვასწარი გახსნა შენთან ეთერში შემოვედი, მაგრამ შეგვიძლია ნახოთ ვარ ერთად და შენ შეგვიძლია ნახო რომ უკვე მე ხა სალომე ბარკერი არ ვარ მაინც და მაინც მობილიზებული იმისთვის რომ ამოწმო ეს ინფორმაცია ყალბია თუ რამას აკეთებს სამოქალაქო სექტორი და ის ორგანიზაციები რომლებიც ამით არიან დაკავებულები და მადლობა მათ რაც შეეხება ჩვენს მეთოდს ჩვენ ყოველთვის უბრალოდ სიმართლეს ვამბობთ ხოლმე და სწრაფად რაღაც პასუხს წერთ Facebook-ზე თუ მაინც და მაინც რამე ყალბი ამბავი ამას იმსახურებს დიდი განსაკუთრებული ბრძოლა ამ წავს ეხა აქ ასე ვთქვათ საველე ვითარები და გამომდინარე არ გვაქვს თუმცა ისე გვაქვს გეგმები და ამის შესახებაც გაცხადებული გვაქვს პაპირა ცოტა უფრო სტრუქტურულად და ორგანიზებულად ინფორმაციასთან ბრძოლას სალომე ეს ერთის მხრივ მობილიზებული რაღაცნაირი ტროლების ქარხანა თუმცა მეორეს მხრივ ქართული ოცნების ლიდერები თუ წარმომადგენლები უკვე რაღაცნაირად ოფიციალურად აკეთებენ რაღაცნაირ განცხადებებს მაგალითად გაურკვეველს ყოველად მაგალითად რომა კაკულია მოლოტოვის კოქტეილზე მაგალითად კი თან იქვე თქვა რომ ეს მეო დაუზუსტებელი ინფორმაციით მაქვს დაუზუსტებელი ინფორმაცია რომ რაღაც ტომრებში ქონდათ მოლოტოვის კოქტეილები და ჩაკუჩებიო ვითომ კინდერ სიურპრიზი არის და ეს ამოგივა მოლოტოვის კოქტეილი ტომრიდან რომელშიც ქვეშაყრია თუ არ ვიცი ამაზე გავაკეთე კომენტარი უკვე რომ თუ ადამიანს ესეთი სისულელის გავრცელება დაუზუსტებლად უნდა ეხა მე ვერ დავუშლი მაგრამ მაინც უმჯობესია რომ თავი შეიკავოს თუ თავის თავს ცემს პატივს მოლოტოვის კოქტეილები რო ქონოდა და ალბათ ვისროდით სავარაუდოდ არ ვიცი ადამიანები დამსხდრები ასფალტიდან აიყვანეს სპეცრაზმით ახლა რაზე არის ლაპარაკი საერთოდ ძირსთვის ხედი მშვიდობიანი ფორმა ქონდა ესე ქონდა გადაწყვეტილი კამერებიც იცით ანუ ნანახიც გაქვთ და ყოველთვის ვისაც მოლოტოვის კოქტეილები ხონდა ისინი ისროდნენ კიდე ჩვენ ეს კადრები ნანახი გვაქვს უახლეს წარსულში და რაღაცა ხელებს არ წევს ის ადამიანი ვისაც ხელში მოლოტოვის კოქტეილი უჭირავს და კიდევ ერთი არ ვიცი ამდენ სწორად ვამბობ გვარ შეიძლება მეშლება ყავლაშვილი ფეხბურთელი დეპუტატი დღეს ამბობდა რომ მოკლედ რაღაცნაირად მინიშნებას აკეთებდა რომ თქვენო მაინც ვერ მოხვდებითო პარლამენტშიო ამ ახალი კანონით ანუ რაღაცნაირად თითქოს უნდათ დიალოგის იმ რეჟიმში გადაყვანა რომ თქვენი мотиваცია ხელისუფლების
თავისუფლებაში მოსვლა და იმიტომ იბრძვით ასე. ხო, ჯერ ერთი ახლა ეგრეც რო იყოს, საერთოდ ყოფის თავი დავარებოთ, მიუხედავად იმისა, რომ გაცხადებული გვაქვს არაერთხელ როგორი არ არის, ეგრეც რო იყოს, მაგაში პრობლემას ვერ ვხედავ, იმიტომ რომ რავიც გადახედავენ ახლა პარლამენტს და მითხრან უკეთესი ვინყავთ, ვიდრე თქვათ შოთა დიღმელაშვილი, ზუკა ბერძელიშვილი, გიგა მაქარაშვილი და სხვა ხალხია, მაგრამ ჩვენ ეს არ გვინდა, რომ გვინდოდეს სხვა გზით წავიდოდით ალბათ არ ვიცი, მოკეთ დღეს შოთამ გააკეთა ამაზე კომენტარი, რომ თან უთქვამს კიდევაც, რომ მაჟორიტარული სისტემა არ ვიცი ეს ვინ იყო კონკრეტულად, მაგრამ მაჟორიტარული სისტემა უფრო გირჩევნიათო, იმიტომ რომ შოთა ისე უფრო მოხდება პარლამენტში ვიდრე პროპორციულითა და მე შოთა მიხუმრა რომ არა მაგრამ მკერავსო კიდევ ერთი აუწოთ ტექნიკური პრობლემებია და ამიტომ მე მაპატიე რომ რაღაცნაირად ვერ შემოვდივარ დიალოგში რა არის თქვენი გეგმა იმის გარდა რომ მიდის პროცესები მოსალოდნელია რომ შეიძლება 15 დღიანი ადმინისტრაციული საჯელი 15 დღიან პატიმრობაში გაუშვან დაკავებულები და რას აპირებთ ამის პარალელურად მოკეთ მე ესე რომ თქვა მარტივად ესე დავამღამე ბიძინა ივანიშვილის ხერხები რომ როგორც წესი აკეთებს ხოლმე იმას რასაც ყველაზე ნაკლებად ელოდები და რაც ყველაზე მეტად არის წარმოუდგენელი მაგალითად გახარიას გაპრემიერებაზე როცა გვეუბნებოდნენ რომ ხა გახარიას აპიროს პრემიერად ჩვენთვის იმდენად წარმოუდგენელი იყო ანუ უბრალოდ ვერ ვუშვებდით დაშვებას რომ ამაზე წავა თორე ხა მისგან ყველაფერი არის მოსალოდნელი უბრალოდ აი ამ სისულელენაბიჯს გადადგავს ეს გააკეთა მე პროპორციულზე როცა ჩააგდებენ ამაზე ყველაფერი ჩააგდებინებს მაგაზეც აი ვფიქრობდით რომ აი ამას როგორ გაბედოს ეხა ხო აი ყველანი ვუყურებთ ესე როგორ შეიძლება ესე უტიფრად როგორ იზამს და ეგეც გააკეთა და ეხლა რო გითხრათ რამე მოლოდინი რომ ყოველს წარმოადგენელი არა თქმა უნდა ამათ დატოვებოთ 15 დღიან პატიმრობაში მაგრამ რა ვიცი გონია რომ ამას გააკეთებს აუცილებლად და დატოვებს კიდევაც ამის შემდეგ ჩვენი გეგმა იქნება ისევ იგივე და უფრო მწავე იმიტომ რომ მე ვერ ხვდები რა სჭირდებოდა ყველას ამ ადამიანს სასამართლო პროცესებზე ამდენი ბლოგერი რომელიც აქ ზის მთელი დღეები და ამ პროცესებს რომელიც აბსოლუტურად ნაკერიც კი არა როგორ ამბობენ ხოლმე თეთრი ძაბით ნაკერზე ლაპარაკი რასაც გარღვეული ეს აკრია გუნვა უნდათ თქვენი და გვეთყობა რამე დემონსტრირება მე მგონი ალბათ ეგ უნდა მაგრამ საბედნიეროდ სამწუხაროდ პირიქით გამოსდის და ჩვენ პირიქით ძალიან მოტივირებული მთელი დღე და ღამე აქ ვართ ჩვენი მეგობრებიც აქ არიან მხარდამჭერები აქ არიან მთელი მსოფლიო უყურებს ყველამ წერს და მეკითხება რომ აბა როგორ მოვიდერით და გეხმარო და რა ხდება და ყველამ ყველაფერი იცის საერთაშორისო ორგანიზაციები არიან ჩართულები და პროცესს აკვირდებიან და ყველა პროცესზე რაც კი ხდება ყველანაირი აბსურდი და უკანონობა ოქმდება და მე ამაზე წავა ცალკე პროცესები ანუ აქ მე ხო ჩემზე ხო არ არის აქ ყველა ჩაერთო და ეს ბიზნეს არ ვიცი აწყობდა თუ არა მაგრამ ამის მერე კიდე რომ დაპატიმრება შეუფარდებენ ამ ადამიანებს, ნუ მე ძალიან, რა ვიცი, ჩვენ ვაპირებდით მაგალითად, რომ ეს როცა გამოაცხადებენ გადაწყვეტილებას მთელ დარბაზში უბრალოდ ხომ ახლა გაგვეცინა ყველას, იმიტომ რომ ამაზე მეტი პასუხი უცებ სწრაფად არ გვაქვს, მაგრამ დანარჩენი სერიოზული პასუხები დაანონსებული გვაქვს ორშაბათს 25 ნოემბერს ვაპირებთ პარლამენტის წინ შევიკრიბეთ ყველანი აბსოლუტურად, ვინც კი არ არის ბიძინა ივანიშვილი, ესე მარტივად რო ვთქვა და ჩვენ მერე განვახორციელებთ პარლამენტის პიკეტირებას კიდევ ერთხელ და კიდევ მოუწევთ ძალიან ბევრჯერ დახარჯონ ეს თავისი რესურსები და ენერგია და 5000 პოლიციელი ესე ატარონ მოწყობილად და ლამაზად ქუჩებში და მე არ ვიცი ხა რამდენი ხანი გაუძლებს სახელმწიფო ამ წნეხს, მაგრამ ეჭვი მაქვს რომ დაახლოებით ვადები ვიცით ამის და არ ვიცი ეს არის ჩვენი ძალიან ოპტიმისტური და საბრძოლო გეგმები. ხთან ყველას ეს ფილმი ნანახი ვაქვს სამწუხაროდ უბრალოდ რომ რაღაცნაირად ერთ წრეზე მივდივართ და ეს წრე არ დამთავრდა არასდროს. უღრმესი მადლობა სალომე, ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ და ჩვენ ოდნავ მოგვიანებით საქალაქო სასამართლოში ისევ დაუბრუნდებით პირდაპირ ეთერში ჩართვით, სადაც ჩვენი ჟურნალისტი ნათია ტრაპაიძე იმყოფება და როგორც კი ახალი ამბავი იქნება, ჩვენ შემოგთავაზებთ პირდაპირ ჩართვას საქალაქო სასამართლოდან. მთავარ არხს. მაშინ როცა რუსთაველზე მიმდინარე ამბებს აშუქებდა 20000 ადამიანი პირდაპირ ეთერში უყურებდა. მე მესმის რომ ძალიან ბევრი ემიგრანტია მათ შორის, მაგრამ მაგალითად პოეტი ბიჭი ბათუმიდან როცა სპეცრაზმის თანამშრომლებს წინ დაუწვა, იმიტომ რომ მათი შეჩერება სურდა და როცა მასზე უბრალოდ გადაიარეს, იბრძოდა იმ 20000 მაყურებლისთვისაც. იმიტომ რომ დემოკრატიის მუღამია თავისთავად ასეთი, ის თანაბრად კომფორტულია ყველასთვის. მათთვისაც ვინც თავისუფლებისთვის სხვების ბრძოლა შორიდან უყურებს და ვინც თავად იბრძვის. გენრი დოლიძე ნანუკა შოუში, რომელსაც ჩემი მაყურებელი ძალიან კარგად იცნობს. მე უბრალოდ თავიდან ვერ ვიცანი. მოგესალმები გენრი, უღრმესი მადლობა. რომ ხარ ჩემი სტუმარი და მითხარი ესე იგი შენი გამბედაობა სპონტანურად მოიფიქრე ხო რომ რაღაცნაირად კადრში აღმოჩენილიყავი ასფალტზე და რატო გახდა საჭირო რომ ეს გაგეკეთებინა? მოკლედ არ ვიცი, არ დამითვლია, მაგრამ რამდენი ალბათ არჩევნებზე უფრო მეტი ბევრი მიტინგი გამომივლია ბავშვობიდან მოყოლებული დღემდე და ყოველთვის მიფიქრია რომ შეიძლება ოდესმე მიტინგზე აღმოუჩნდე ბრბოს ნაწილი და შეიძლება მე თვითონაც გამოვიდე წყობიდან და გავაკეთო ისეთი რა უმართავი რა
რაც შეიძლება მერე ვინანო. და ყოველთვის მქონდა აი ამისი განცდა, რომ აი აგრესია არ უნდა გამოხატო. არასდროს ყოველთვის უნდა დარჩე მშვიდობიან ფორმებში და მშვიდობის ჩარჩოებში და აი ყოველთვის ვფიქრობდი ამაზე და ზუსტად აი ეს განცდა მიტრიალებდა თავში რომ არა, აი მიუხედავად იმისა, რომ წაგართვეს არჩევნები, მიუხედავად იმისა, რომ წაგართვეს მანიფესტაციის უფლება, მიუხედავად იმისა, რომ წაგართვეს ყველაფერი, რაც შეიძლება იყოს განმსაზღვრელი შენი მომავლის, რაც შეიძლება მიგაჩნდეს, რომ შენი შვილებისთვის, შენი ქვეყნისთვის არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. წაგართვეს ეს ყველაფერი, ჩამოგხვეტეს სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით მანიფესტაციიდან, გაურკვეველი მიზეზით. აი ამ დროს ეს რაღაც ძალიან დიდი პროტესტი ან აგრესიაში უნდა გადაზარდო, ან უნდა გამოძებნო მშვიდობიანი ფორმა და აი ეს იყო რაღაც ერთგვარი ფორმა იმისა, რომ გამეგზავნა სიგნალი, რომ აი ჩვენ აი ასეთი მშვიდობიანი ფორმით გამოვხატავთ პროტესტს და აი ასე გვექცევა ხელისუფლება. იმიტომ რომ ხელისუფლებამ ჩვენ თავზე გადაგვიარა სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, მაშინ როდესაც მოგვატყუა, ხო? მე უბრალოდ აჩვენე, იმიტომ რომ ეს ბიძინა ივანიშვილმა რომ გადაგვიარა და ქართულმა ოცნებამ რომ გადაგვიარა ამ მაჟორიტარების ხელით და თუ ფეხით ეს მაინც ჩვენ სივრცეში მოიხარშა და იმდენად სოფლიომ კი გაიგო და რა თქმა უნდა რა ორგანიზაციებმა საერთაშორისო ვის წინაშეც ასევე ჩვენთან ერთად იმათ წინაშეც აიღეს რა თქმა უნდა ვალდებულება და განცხადება გააკეთეს მაგრამ აი ეს არ იყო ისეთი გასაგები სოფლიოსთვის და აი ეს ვაჩვენე მათი რეალური სახე ეს იყო ზუსტად ის რომ ამით ვაჩვენე იმ ადამიანებს რომ ბრძოლას ყოველთვის აქვს აზრი და კიდევ მეორე სიგნალი რაც მინდოდა რომ მეჩვენებია მშვიდობიან ფორმას არ აქვს ალტერნატივა იმიტომ რომ თუ გინდა გაიმარჯვო უნდა მშვიდობით ძლიო აი მაშინ იქნება ნამდვილი გამარჯვება და ეს იყო ზუსტად ჩემი პროტესტი იყო სახე რეალურად ცდილობენ რომ თითქოს რაღაცა ძალადობის რაღაცა გადატრიალების მცდელობის და აი ესეთ რაღაცები ამ ახალგაზრდებს რომლებიც მართლა სხვა თაობაა და აი რატო პირველად ადრეც ვთქვი და ეხლაც გავიმეორებ რომ საქართველოს ისტორიაში პირველი მიტინგი იყო 20 ივნისის როდესაც გადადექი და მე უნდა მოვიდეს კი არ ამბობდნენ რომ არჩევნები მოგვეცი პროპორციული და თუ მაგარი ხარ შენ რამდენი პროცენტიც გიჭერს მხარს იმდენმა შენ დაგიჭიროს და რამდენი პროცენტი თუ უჭერს მხარს სხვას ნუ ეს არის ყველაზე სამართლიანი და პატიოსანი არჩევნების ფორმა ჩვენი რეალობისთვის და ეს გამოგვაცალეს ხელიდან მოკლედ და ცდილობენ რომ აი ამ ახალგაზრდებს თითქოს რაღაცა ძალადობის თითქოს რაღაცა ფორმიდან გამოიყვანონ გააღიზიანონ ყველანაირად და აი ეს ფაქტიურად მე სასამართლო პროცესებზე ჩემი თაობის სათქმელი გავაკეთე და ჩემი რაღაცა ზვარაკი მივიტანე თქვა რაღაც საერთო საქმის სამშობლოზე რა იცი რა მითხარი ელოდი რომ ის მაინც არ გეგონა რაღაცა წრიულად მაინც მოგივლიდნენ გაივლიდნენ თუ ელოდი რომ რაღაცა და მაინტერესებს ამ ნაკადმა მთლიანად გადაიარა თუ სადღაც გამოგიყვანეს გეტყვით ახლა ნუ აქ უნდა ვახსენო სამართლიანობისთვის ის რომ ერიდებოდნენ ფეხის დაბიჯებას ფეხის დაბიჯებას პირველი მწკრივი ერიდებოდა დანარჩენმა დამაბიჯა ვინც ამ მწკრივში იდგა ხო ველოდებოდი იმიტომ რომ ჩვენ ცუდი გამოცდილება გვაქვს 7 ნოემბერიც უნდა ვახსენოთ სამართლიანობისთვის აუცილებლად და მაშინაც 7 ნოემბერს მე უშუალოდ შეხლა შემოხლაში არ მოყოლილი ვარ მაგრამ ვიდექი აი ოპოზიციის მხარეს 7 ნოემბერსაც და შემდეგ ბევრჯერ და 7 ნოემბერი პლუს ამას 20 ივნისის დაემატა რომელი უფრო მეტად სისხლიანი იყო და ნამდვილ ნაკლებად სისხლიანი იყო მე რავი არ მჯერა რომ სისხლი იწონებოდეს ვთქვათ ერთი ადამიანის სისხლი უფრო ნაკლებია და მე ვარ ნუ არ ვიცი გომურის თვალი ნაკლებია და ვიღაცის მეტი არ ვიცი ეს შეაფასოს ისტორიამ ისტორიკოსებმა მატიანემ დრომ ჩემი საკითხი ეგ არ არის ჩემი საკითხი არის აწმყო და ჩემი შვილების მომავალი და რა თქმა უნდა პატივს ვცემ ყველას და უკან ვინც იყო მაგრამ მე რომ დავწექი ზუსტად 20 ივნისის სპეცრაზმის წინ და იგივე სპეცრაზმელები არიან ვინც 7 ნოემბერი დაარბია სამწუხაროდ ხო და მე დავწექი და ველოდებოდი ყველაფერს საბედნიეროდ დამინდეს საბედნიეროდ უკანა რიგებში უკვე აი ამ რობოკოპებმა რო გაიარა აღმოჩნდა ღირსეული პოლიციელები რომლებიც პირიქით აი აქეთ მე რო ისე რა ვქი ხელკავი გამომდეს მაგათი ეგონათ რომ მე კიდე უფრო გამოვიდო წყობიდან გინებას დავიწყებდი პირიქით ყვიროდი რომ რატომ მიჭერთ არჩევნებს ვითხოვ სასაცილოა დაწოლილი კაცი დამიჭერ რატომ აპატიმრებ შერცხვებით ეს იქნება სასაცილო საკითხი შერცხვებით გამიჟე ეს არის სირცხვილი და არჩევნებს ვითხოვ არჩევნები მინდა და ომს მიცხადებ სირცხვილია აი ეს არის რაღაც დემოკრატიის მარცხი და მეუბნებოდა რომ დამშვიდი ყველაფერი კარგად იქნება შემდეგ ჩამოჯინეს რაღაც აი არ ვიცი რა ქვია რაღაც ნაკლებად ავტომანქანაში და შემდეგ გამარიდეს აქციიდან და ქვევით ჩამომსვეს და მე რა თქმა უნდა მიუბრუნდი ისევ აქციაზე იმიტომ რომ მასე მარტივი გასანეიტრალებელი არ არის ის მუხტი რაც ტრიალებს რუსთაველზე
ერთ საკითხს მინდა კიდე თუ შეიძლება მე შევეხო. თუნდა კითხო ერთ საკითხამდე ალეკო ელისაშვილს წარმოადგენ? კი, მე წარმოადგენ ალეკო ელისაშვილის სამოქალაქო მოძრაობას და ვიდექი ჩემს თანამებრძოლებთან ერთად და ჩემთან ერთად ჩემი მეგობრები დაზიანდნენ ასევე სამოქალაქო მოძრაობის წევრები და ასევე მინდა შევეხო ერთ საკითხს რო იცახიან აი აქამდე არ ყოფთი, მართლა არ ყოფთი, იმიტომ რომ მე ვარ მწერალი, მე ვარ მოქალაქე, ჩემთვის ნაციონალურ მოძრაობაშიც არიან ადამიანები, რომლებსაც პატივს ვცემ და ქართულ ოცნებაშიც არიან, ახლაც არიან ადამიანები, მიუხედავად ყველაფრისა, რომლებსაც მე პატივს ვცემ. აქამდე არ ყოფთი და რაღაც არ ვუყურებდი დემონიზებულად. თუმცა აი ქოცური ნარატივია, ეს სიტყვაც არ მიხმარია, აი პირველად წელს 20 ივნისის მერე. ქოცური ნარატივია, რომ ნაციონალების მიტინგზე რატოდ გახართ? ბაღის ზეიმი ხო არ არის ეს, რომ ამის გვერდით არ ვიცეკვებ, იმის გვერდით ლექს არ წავიკითხავ. შეკაი დედმამიშვილო, Facebook-თან რო ზიხარ და მაკრიტიკებ, რომ რატო გახვედი იმის გვერდით, ამის გვერდით. რა მაინტერესებს ვინმეს ექსკლუზივი აქვს აღებული რუსთაველზე დგომისთვის? მაინტერესებს, ანუ ვინ უნდა მიგასწრო, რატო მიგასწრო სხვამ, თუ უფრო მაგარი მამულიშვილი ხარ და Facebook-ზე კომენტარებით ძალიან დიდ კუთებს ათამაშებ. რატო მიგასწრო, ან გადი და სხვა მოიფიქრე, ხო? აი პატრიოტთა ალიანსის მხარდამჭერი არა ვარ და მოკლედ არა ვარ რაღაც კარგი აზრის ამ პარტიის მიმართ, მაგრამ ისინიც კი მაგაზე უფრო ღირსეულები არიან. პატრიოტთა ალიანსები და ვასაძე ჯობია იმ ხალხს, ვინც Facebook-იდან იბრიქება, რომ თითქოს აი იმის გვერდით არ დავდგები, ამის გვერდით არ დავდგები, ვის გვერდით ცალკე დადექით. ერთი კაცი იყო ლასამ გელაძე. ფანტასტიკური კაცი 1918 წლის მთავრობის პერიოდში გერმანიაში იყო და 21 წელს როცა ოკუპაცია მოხდა, ერთი კაცი იყო გერმანიაში. მეტი ვერაფერი ვერ მოიფიქრა, ყველაზე მაღალ ხეზე აძურა თავის ქალაქში და დაიწყო გერმანულად ყვირილი, რომ ჩემი ქვეყანა ოკუპირებულია, ჩემი ქვეყანა რუსეთმა დაიპყრო. აი ეს იყო ლასამ გელაძე. ლასამ გელაძეს მაინც მიბაძე და აივნიდან გამოდი და დაიძახეთ, რომ არა ოკუპაციას, არა აი იმას რა ქვია მაჟორიტარულ არჩევნებს, აი რაღაცნაირად გამოხატეთ გარდა Facebook-ისა და მერე დაგიჯერებთ, რომ გულწრფელები ხართ, მერე მივიღებთ შენიშვნას. შეიძლება თქვენი აქცია, თქვენი პროტესტი უფრო მომეწონოს და თქვენს გვერდით დავდგე, ბატონებო, მაგრამ მე მეტი ვერაფერი ვერ შევძელი მშვიდობიანი ფორმით. ვიდექი იქ სადაც იდგა ჩემი ლიდერი, ჩემი მეგობარი ალეკო ელისაშვილი, ჩემი მეგობრები, ჩემი თანამებრძოლები და ბევრი ღირსეული ადამიანი მათ შორის, ბევრი ისეთი, ვისაც პატივს არ ვცემ, ვთქვათ, მაგრამ ყველას ხავს თავისი ამომრჩეველი და ჩვენ უნდა მივერჩვიოთ, რომ ეს ქვეყანა არ არის ექსკლუზიურად მარტო იმ ჩვენი ვინც არ უნდა ვიყოთ, რომელ ჯგუფსაც არ უნდა წარმოვადგენთ. აქ ცხოვრობს. მოთხოვნაც ეს არის. მოთხოვნაც არის პროპორციული არჩევნები, რომ ყველას მიეცეს შანსი, ვის ხალხს უნდა ის მოხდეს ხელისუფლებაში და არა ჩვენ ის ვთქვათ, ზვიადისტობის და შევარდნაძისტობის პერიოდი შემიძლია მოიყვანო, ეხლა ვთქვათ, უფრო ახლო პერიოდი რომ მოიყვანო, მტკივნეული იქნება მაგალითად. ვთქვათ, ოჯახებში მე მახსოვს დებია ჩემი და თავის ბიძაშვილი როგორ ჩხუბობდნენ, ერთი ზვიადისტი იყო, მეორე ედუარდი. ოჯახები ინგრეოდა მაშინ. ხო და ერთმანეთს ემდუროდნენ, შემდეგ ეს ბავშვობის ბიძაშვილები და ბავშვობის მეგობრები, იმის გამო რომ ეს ამას ფიქრობდა, ის იმას და არ ჯობია ჩვენ ერთმანეთთან ჩხუბს. პარლამენტში პროპორციული სისტემით ჩვენ ყველას ყავდეს, ჩვენი წარმომადგენელი და ბოლო-ბოლო თუ მაინც და მაინც ხო გეშინიათ, რომ უი მერე ჩხუბები იქნება პარლამენტში, ეს იქნება, ის იქნება. იმათმა იჩხუბონ, კაცო, დეპუტატებმა პარლამენტში დაუხოციათ ერთმანეთი. ოღონდ ოჯახებმა, ოღონდ მეგობრებმა, ოღონდ თანამშრომლებმა არ ვიჩხუბოთ და ვიყოთ ერთად ქვეყნის სამსახურში. თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს არ არის რაღაცაით მიზეზი, იმიტომ რომ დღეს მაჟორიტარული პრინციპით არჩეულ პარლამენტშიც ჩხუბობენ და მე ვფიქრობ, რომ ხანდახან ეს პარლამენტი გავს ზოოპარკს რაღაცით. გენრი, ვერ დაგემშვიდობები თუ ერთ ლექს არ წამიკითხავ. ხო, წავიკითხავ ერთ ლექს. მე როგორც წესი ჩემი სტუმარი ამ კუთხით იყავი და დღეს რაღაც ცოტა უჩვეულო ფორმაში ხარ, ამიტომ ჩოულ ფორმასაც დაუბრუნდეთ. წავიკითხავ ერთ ძველი ლექსია, მომიტევეთ, ლიტერატორებმა ძალიან არ გამკიცხოთ. უბრალოდ ეს ლექსი არის იმ პათოსით დაწერილი, სადაც დამთავრდა ჩემი ბავშვობა და მეგონა რომ ეს მიტინგები და ეს ყველაფერი ჩავაბარე 80-იანების თაობას და 90-იან წლებს, ხო. ეძღვნება პურის რიგში ბავშვობა დაკარგულ 80-იანების და 90-იანების თაობას. ვინც ეხლა ინიციატივა აიღო, მოკლედ ამ თაობას ეძღვნება. დაბადების თარიღი 1980 დაბადების ადგილი დასანგრევი ქვეყანა. ყველას თავის ანგარიშს ისტორია მოთხოვს და გული არ გამიძლებდა ცოტა რომ დაგვეხანა. ვთამაშობდით ქვიშაში და ბავშვობა წავგლიჯეს. ველი ვინმე თუ არა ქარი მაინც მომიტანს. ვიდექით და ვუთვლიდით საქართველოს ნაბიჯებს, საქართველოს გაქცეულს აფხაზეთის ომიდან. ისტორია თავისას თავის თავად აგვარებს. ბავშვი ყველა ბავშვია ქართველიც და აფხაზიც, რადგან მეც ხომ მათსავით საქართველოს მაგვარად ქვეშმიწერით გამყვეც და განაყოფთან გამხაზეს. ყველას ვინც კი გულმკერდის ზმათა სასაფლაოზე ვაგნებთ გულის საფლავს და არ მივიჩნევთ თავს ობლად. ვდგავართ პურის რიგში და ვიცით თითო დაოსილს გვიწევს თითო პური და 100 გრამი ბავშვობა.
ორა გემრიელი და ცრემლიერი ძღვენია, ცრემლში ტივით სურავს და იმედია მეტივე, დახეული ოცნებით დავდივარ და მცხვენია, რადგან ჩემს სამშობლოზე მეტი ვარ. გენრი, მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა. მოწვევისთვის გილოცავ ახალ ფორმატს და დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება ფანტასტიკურად წარმატებული ფორმატი. მადლობა გენრი, მადლობა, ძალიან დიდი მადლობა ჩემი პატივისცემა და საჯარო დასტურებს ჩემი პატივისცემის. რუსთაველის გამზირი უამრავ ამბავს ინახავს, უამრავი ადამიანის პროტესტს და ტკივილს. ეს არის ადგილი ჩვენი უახლესი ისტორიის თითქმის ყველა მოვლენის ეპიცენტრი რომ იყო. იყო საქართველოს დამოუკიდებლობისთვის თავგანწირული ბრძოლა, იყო 9 აპრილი, იყო სამოქალაქო ომი. რუსთაველის გამზირზე შევარდნაძესაც დაუჩოქეს, იყო ვარდების რევოლუცია, იყო 7 ნოემბერი, 26 მაისი, 20 ივნისი იყო და გუშინ წინ 18 ნოემბერი. 30 წლის წინ იყო მოთხოვნა რუსო ოკუპანტო წადის სახლში. და ახლა ვთხოვთ იგივეს ხელისუფლებას, რომელიც რუსებს არ მოუწოდებს იგივე გააკეთონ. ამ ქვეყანას ბედი ჰქონია ასეთი. ყველა თაობა 10 წელიწადში ერთხელ იკრიბება და ერთი ადგილას ითხოვს ერთი და იგივეს ზუსტად. რასაც ყოველ 10 წელიწადში ზოგი ამ წრეზე უკვე მთელი ცხოვრება ატრიალებს გავაწლები და ისტორიას უკვე ფერადი ფოტოთი შემორჩება ბაბუ ევროკავშირის დროშით. და ქალი წითელი ტუჩსაცხით, ბერეტით და გამბედავი გულით, რომელიც დადგა ყველაზე წინ, რომ სპეცრაზმის გადაწყვეტილება თხოვნით მაინც შეეცვალა. უღრმესი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. არაჩვეულებრივად გამოიყურებით ახლაც, მაგრამ ახლა რომ გამოიყურებით დაბრძანდით. გავიგე, მაგრამ აქციაზე გამოიყურებოდით ისე მოწესრიგებული, ისეთი ლამაზი, თვალში მომხვდით, აი ეს ფოტო რომ ნახეთ თქვენი, აი არ ვიცი, აი ძალიან თვალში მომხვდით და რაღაც წინ წახვედით, ხო, ბავშვებიდან? წინ წავედი, მარიამი მეძახდა, ნუ მიდიხარ წინო, მაგრამ მაინც წავედი, იმიტომ რომ საერთოდ არ მეშინოდა. აი რა გეგონათ, რომ მიხვიდოდით იქ რა მოხდებოდა? არა, იცით რა მეგონა, ვიცოდი რომ დაჭირდებოდათ უცბად გამისროდნენ, მაგრამ იქნებ ცოტა მაინც გამეჩერებინა. აი ცდილობდით მათ შეჩერებას ამ ფოტოში? ცდილობდი კი, მართლა ცდილობდი. ჩემჯგუაში. მე როგორც ვიცი აქციებს სულ დავდივარ. მთელი ცხოვრება გავიდა ამ აქციებში. 78 წლიდან შეიძლება ვთქვა, რომ აქციებზე და მაშინ ენისთან დაკავშირებით იყო, ხო? და რაღაცა მთელი ცხოვრებაც გავიდა. მთელი ცხოვრება გავიდა ნამდვილად და ვერ დავისვენეთ და ვერ ვეღირსეთ წესიერ საქართველოს. აი ახლა მაინც რაღაც, ახლა საერთოდ ასეთი არასოდეს არ ყოფილა. ასეთი უბედური ჩემი ქვეყანა არასოდეს არ ვინა. რატომ ფიქრობთ, რომ ახლა უფრო მეტად ვიდრე მანამ? იმიტომ რომ ეს კაცი ამ ქვეყნის დასამარხად მოვიდა. ყველა ასეთი უსამართლობა არასოდეს არ მინახე. ყველაზე აი რას გულისხმობთ უსამართლობაში? რაღაცა ეს გასამართლობაში სასამართლოებს ხომ ხედავთ ახლა, გაჭირვებას ხომ ხედავთ. მარტო ის საშინელი პარლამენტარები, არაფრის გამკეთებლები. მარტო თავიანთ ჯიბებზე ფიქრობი და ბიუჯეტ ჭამე. ხალხზე ფიქრობს ვინმე რამეს? რატომ გახვედით რუსთაველზე? უსამართლობის განცდა მაქვს საშინელი. ხო, იმიტომ რომ მე ვიცი რომ თქვენ ახალგაზრდებთან ერთად იდექით იქ რაღაცა. და ახალგაზრდებისაც ჩემი შინდა იცით რატომღაც მეგონა იქნებ რაღაცნაირად პირველი ჩემზე გადაევლოთ და რაღაცნაირად რა ვიცი. რა შევძლებდი, რა სისულელია როგორ არ მომერეოდნენ, მაგრამ მე დღეს რაღაცნაირად მონოლოგს ვწერდი და ამ თემაზე რომ მუშაობდი, მე რაღაცნაირად ბოლოს მივხვდი, რომ ამ ქვეყნის ბედია ასეთი, რაღაცნაირად არ გაგვიმართლა, გეოგრაფიაშიც არ გაგვიმართლა, შესაბამისად გეოგრაფიაში არ გაგვიმართლა, გეოგრაფიულ მდებარეობაში არ გაგვიმართლა, მეზობლებში არ გაგვიმართლა. რაღაცნაირად თითქოს აი აქედან გამომდინარე მუდმივად ვიბრძვით. ხო არსებობენ ქვეყნები, რომელსაც აღარ აქვს საბრძოლოელი თავისუფლებისთვის, მშვიდად ცხოვრობენ, აბსოლუტურად სხვა პრობლემები აქვთ, დილით რა მიირთვან, არ ვიცი, ძალიან სხვა აბსოლუტურად სხვა პრობლემები და ჩვენ ჯერ კიდევ ვართ იქ სადაც 90-იანებში იყვნენ. იცით რა, აი მართლა შემიძლია რომ თქვა, ნუ 65 წლის ვარ, ხო, ბევრი იტყვის, ალბათ დაეტიეს სახლში, ნუ რა დროჟენის. არა, და მე კიდე მგონია რომ ყველაფერი წინ გაქვს. მაგრამ იცით რა არის? აი შემიძლია მართლა წავიდე, ჩემი შვილი არ არის და წავიდე გადავსახლდე ჩემი შვილთან. აი ძალიან მიყვარს ეს ქვეყანა, მაგრამ აი ასეთი ქვეყანაც არ შემიძლია. ნუ აი რა უყურებ ამ კობახიძეს, თალაკვაძეებს, ამ საშინელ ხალხს. თავარ პროტესტს. ვერაფრით ვერ ვითმენ. თავარ პროტესტს რა იწვევს? თავარ პროტესტს რა იწვევს და ბიძინა ივანიშვილი.
რომელმაც ჩემი ქვეყანას რუსეთისკენ მიაქარებს და არანაირად იმდენი სისხლი დაიღوارა ამ რუსეთზე. იმდენი ახალგაზრდები შეეწირენ ამ რუსეთს. აი 78 წელს რომ იყავით აქციაზე, როდესაც წარმოიდგენდით, რომ წლების შემდეგ 2019-ში ზუსტად რაღაცაით ზუსტად იგივეს გააპროტესტებდით. მე მესმის რომ მაგრამ მაშინაც ენას რუსები გვართმევდნენ, ხო? ენას რუსები გვართმევდნენ. გვიკანონებდნენ რომ სასაუბრო ენა ყოფილიყო რუსული, სწორად მახსოვს? მაშინ მერმე პოლკი იდგა ჩვენ წინ. მაგრამ დღეს რა იმ დღე რომელი დღე იყო? ხო, რა მნიშვნელობა? აი იგივე ხდებოდა თითქოს. და ვარესი კიდე. აი იმ წლებში ალბათ ამას ვერ წარმოიდგენთ. ვერაფრით ვერ წარმოვიდგენდი. რომ თავისუფალ საქართველოშიც მოგიწევდათ. სად არის თავისუფალი საქართველო? ეს არის თავისუფლება? არა, მე გულისხმობ თავისუფლებას, რომელიც სისხლის ფასად მოიპოვეს 99 წელს. მოპოვებული, აი ყველაფერი უკუღმა მიდის და სადღაც ჭაობში კი არ ვიძირებით უკვე იქ ვარ. თუმცა მე მაინც ვფიქრობ, რომ თავობა მოდის ისეთი, რომ მათი იმედი აი უნდა მეც გქონდეს. მაგათი იმედი მაქვს ამ ბავშვებს რომ რას ეტყვით ახალგაზრდებს? არ გაჩერდნენ და იომონ ბოლომდე ამ საშინელი ტერორისტი ადამიანის წინააღმდეგ და აი გოგაშვილები ესე მე ვარ ტერორისტი, რადგან იქ ვიყავი და გოგაშვილი მაჩალიკაშვილებს თუ შეუვარდა და შვილი მოუკლა, ის ტერორისტი არ არის. ჩემნაირი ძალიან ბევრი ქალი დგას იქ. ხო და თუ მასე უნდა ჯერ ჩვენ გადაგვიარო და მერე ჩვენ შვილებს და ნახოთ. იცით რა მაინტერესებს? აუცილებლად უნდა გითხოთ, ძალიან მოწესრიგებული და ლამაზი მეθოდი. სულ ასე დავდივარ მე მოწესრიგებული. პუჩსაცხი, მოწესრიგებულობა, ეს სამკაული ულამაზესი, ეს თავზე ქუდა, ისე ლამაზი იყავით ამ აქციაზე და ეს სპეციალურად მოემზადეთ თუ სულ არა, ასე? მე სულ ესე დავდივარ. ძალიან კარგია. აი ეს არ დამიკარგია ჯერჯერობით. არც უნდა დაკარგოთ. არ დავკარგა. გიხდებათ ეს ყველაფერი. და ძალიან უხდებოდით აქციას. მადლობა, მიხარია რომ გაგიცანით. და მიხარია რომ მაყურებელმა ნახა რომ თქვენარი მოქალაქეები არსებობენ. მადლობა. მადლობა. დაუბრუნდეთ საქალაქო სასამართლოს. მარიამ ბაჯელიძეა პირდაპირ ეთერში. მარიამ. მოგესალმებით. მოგესალმებით. დიახ. მარიამ დოლიძე და ანა ჭარხალაშვილიო მითხრეს, ხო? ვინ არის? ვერ ვხედავ ჩართვას, ვინ დგას ჩართვაზე რომ მითხრათ? სამივენი ვართ. მარიამ ბაჯელიძეს, მარიამ დოლიძეს და ანა ჭარხალაშვილიც. სამივე ხართ. მომიყევით რა ხდება? რა არის ახალი თქვენთან? ახალი დიდი ხანი აღარაფერი აღარ არის, ფაქტია რომ ცდილობენ რაღაც დაგვღალონ და მაქსიმალურად შეგვციუდეს და რაღაც ფრუსტრირებულები ვიყოთ და ველოდებით რას გადაწყვეტს სასამართლო, რომელიც თვითონ არაფერს არ წყვეტს სამწუხაროდ. ელოდება ბიძინა ივანიშვილის მითითებებს. მე როდესაც კი ეს უკვე ნათელია, როდესაც გიგას ვესაუბრე, მითხრა რომ რაღაცა 6 შეულების რიგიაო და ამ მიმართულებით მაინც თუ არის რამე პროგრესი წინსვლა, რაღაცა თუ ისევ კიდევ იმ ადგილას ვართ, სადაც 1 საათის წინ თუ 40 წუთის წინ. ისევ იქ ვართ, ისევ მეორე 6 შეულია შესული და ჯერ კიდევ არ დამთავრებულა მათი პროცესი, შესაბამისად არაფერი არ შესულა ამ ხნის განმავლობაში. და რას ამბობენ ის ვინც შიგნით სასამართლო პროცესი არიან? რატომ როგორ ხდება დროის გაჭიანურება მოწმეებთან მუშაობით თუ აი როგორ? მტკიცებულებების ნახვის ანუ უნდა ნახონ მტკიცებულებები და ეს მტკიცებულებებიც რომ იცოდეთ რაზე არის საუბარი, მაგალითად ერთ-ერთი ესეთიც იყო რომ მოიტანეს დისკზე ჩაწერილი ვიდეო, მობილურში ჩანდა დრონის კადრები და მობილურში დრონის კადრებზე იყო მობილურითო გადაღებული მეორე ვიდეო და ეს იყო მტკიცებულება. ფაქტობრივად შეუძლებელია გაარჩიო ამ დრონის კადრებში ვინ ჩანს, ვინ არ ჩანს, თავადაც ეშლებათ ანუ ვის არის საუბარი, ზუსტად ვერ ხვდებიან. და ცდილობენ აი რაღაც აბსურდული და არარსებული მტკიცებულებებით რაღაცის დამტკიცებას. ნუ ცხადია რომ უბრალოდ უნდათ რომ მაქსიმალურად დაგვაშინონ და მაქსიმალურად მეტი დისკომფორტი შეგვიქმნან იმით რომ ადამიანებთან გაგზავნოს სიგნალი რომ ნებისმიერი მათგანი შეიძლება იგივე მდგომარეობაში აღმოჩნდეს და მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ რომ თავიანთ კონსტიტუციურ უფლებას იყენებენ და პროტესტს გამოხატავენ არსებული მთავრობის წინააღმდეგ შეიძლება დაასრულონ აი ასეთ მდგომარეობაში ამ აბსურდში და შესაძლებელია 15 დღით გაუშვან ადამიანები ციხეში და დააკავონ, რაც რა ვიცი, ცოტა უცნაურია, მაგრამ თან მეცინება ამ ყველაფერზე, იმიტომ რომ ვიცი ზუსტად ამ ადამიანებს ვიცნობ, ჩემი მეგობრები არიან, ამდენი დღის განმავლობაში მათთან შეხება მქონია და მეცინება რომ შეიძლება ეს ადამიანები წარმოადგენენ რაიმე ტიპის საფრთხე საზოგადოებისთვის, რომ დააკავონ და გაარიდონ სოციუმს.
არა, ნუ ეს გამორიცხული ეს ხდება. მე ვფიქრობ, რომ თან ამ დაგეგმილი აქციების ფონზე ალბათ რაღაცნაირად აქტიური ადამიანები, ახლა მოდი შევთანხმდეთ, რომ ეს შერჩეულები არიან განსაკუთრებით აქტიური ადამიანები. ეს იმას არ ნიშნავს, რომ აქტიურები არ დარჩით გარეთ, მაგრამ რაღაცნაირად ეთყობა გიგას და ზუკას და არა მხოლოდ მათი, სხვა ადამიანები ძალიან აქტიურები არიან თავენთი გამოხატვის ფორმით და მე ვფიქრობ, რომ რაღაცნაირად მათი მორიდება უნდათ ამ აქციებიდან. თუმცა ეს არის ჩემი ვარაუდი, დაველოდოთ რა მოხდება, მაგრამ რაღაცნაირად აი პოლიციელების რაოდენობა დასტურებს, რომ რაღაცნაირად ჩვენ სასიკეთო არ უნდა იყოს გადაწყვეტილება, რომელსაც მიიღებს მოსამართლე, რა თქმა უნდა, მის მიერ მიიღებული გადაწყვეტილება არ იქნება. მე დაგიკავშირდებით ოდნავ მოგვიანებით, ასევე მინდა პროდიუსერმა შემატყობინოს, რომ მითხრან, როდის იქნება ამზად შემდეგი სტუმრები უკვე პირდაპირ ეთერისთვის და გავაგრძელოთ გადაცემა მამაოს ფოტო აქციიდან შემორჩება ისტორიას. როგორც დასტური, რომ ამ წლებში 2019 წელს სასულიერო პირებიდანაც იყვნენ ისეთები, რომლებიც ისტორიის სწორ მხარეს იდგნენ. ამ კონტექსტში აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ პატრიარქის გადაგება და მართალია სხვა ამბავზე, მაგრამ მეუფე დიმიტრი შიოლაშვილის ფოტოც, სადაც თეთრზე შავი წერია, რომ რუსეთი ოკუპანტია. ახლა მამა ნექტარიოს მჭედლიზე უკრაინის ავტოკეპალური ეკლესიის მღვდელ მონაზონი უნდა გაგაცნოთ. მოგბრძანდით. მოგესალმებით, უღრმესი მადლობა. პირიქით, თქვენ მადლობა, რომ ხართ ჩემი სტუმარი. ძალიან გამიხარდა, რომ ნახეთ თქვენი ფოტო. იმედის მომცემი იყო და ყველამ ერთად შევიცხადეთ, რომ სასულიერო პირი აქციაზე რაღაცნაირად თითქოს არ ელოდები, რომ იქ მყოფებიც არ ელოდებოდნენ ნანუკა ამ ყველაფერს. როდესაც მე რუსთაველზე წავედი და დაინახე სასულიერო პირი, იყო რეაქცია. აი შველას რო ითხოვს ადამიანი, როდესაც აი სადღაც იხრჩობა და მამაო სად ხარ და მე ვთხარი რომ მამაო აქ არის და მამაო მოვიდა. ამ ყველაფერს უყურებდი ნანუკა ტელევიზორში, ჩემ ორ მცირეწლოვან დიშვილთან ერთად, რომელიც დღეს გამომყვა და აქ არის 7 წლის ანდრია მეუბნება, როცა დაიძაბა სიტუაცია პარლამენტთან, რომ მამაო კიდე თვალებს დათხრიან, ანუ კიდევ ისე მოექცევიან ახალგაზრდებს და არ მახსოვს, ანუ მაშინ თქვი რომ მე იქ უნდა ვყოფილიყავი, მე უნდა ჩამდგარიყავი მომიტინგეებს და სპეცრავს შორის და ერთი ის მახსოვს, რომ როდესაც კარები გამოვიხურეს სახლის 7 წლის ბავშვმა მომაძახა, რომ ღმერთი იყოს მამაო თქვენთან და წავედი აქციაზე ნანუკა და იქ დავინახე საშინელება. როდესაც მივედი პარლამენტის უკან, სადაც ახალგაზრდები ისხდნენ ჩემ წინ, ხელება აწეულები და სპეცრაზმი, რომელსაც უნდა გადაეარათ ამათთვის. ერთს იმას ვფიქრობდი ნანუკა, რომ რამდენიმე ახალგაზრდა გადამერჩინა და გადავფარებოდი და ჩემ ხერხემალზე გადაეარათ და ვიღაცა გადამერჩინა. იმდენად ემოციურად, აი ძალიან მძიმე იყო და შემდეგ რუსთაველზე რომ დავდექი, ანუ ყველაფერი იმას ხნა ვიჭირე და წამოვედი, სულ სველი, სულ გაწუწული, მაგრამ მე მინდოდა თქვენს მეკითხა ხომ არ გაცივდით თქო? კი. ხო, იმიტომ რომ რაღაცა იმ დღეს ხო რაღაცნაირად ხო ეს ძალიან ისეთი კითხვა ამ ამბების შემდეგ ბუნებრივი. მე მაინტერესებს სპეცრაზმელების დამოკიდებულება, როდესაც თქვენ ხო მათთან ძალიან ახლოს იდეკით. კი, ძალიან ახლოს. აი სასულიერო პირი რო ედგათ წინ. ბევრი იკავებდა თავს. რამე გავლენას მათზე ახდენდა, იმიტომ რომ რაღაცნაირად მაინტერესებს. ახდენდა, დიდზე გავლენას ახდენდა ნანუკა. თუმცა მე არ ვიცი რატო არ უნდა მოახდინოს გავლენა გოგომ, ბიჭმა, მე მართ ობიექტურად ვერ პოულობ, ვერ ხედავს, რაშია სხვაობა. ჩემთვის მოქალაქეა და ნებისმიერი ახლა მნიშვნელობა აქვს, მაგრამ მაინც მაინტერესებს რაღაცა მათი სტერეოტიპული ხედვებიდან გამომდინარე, იყო თუ არა მათთვის შემაკავებელი ეს? იყო ნანუკა, ანუ ხშირი იყო სპეცრაზმელების მხრიდან, როდესაც უკან გადავიწეოდი, მესმოდა რომ მამაო მოგვიხსენია ლოცვებში, მამაო ილოცე ჩვენთვის და ჩვენი ოჯახის წევრებიც აქ დგანან და ჩვენ არ ავწევთ ხელს. იყო ესეთი რაღაცა და ის ცრემლებიც, მე ძალიან ბევრი ცრემლი დავინახე სპეცრაზმელის. თუმცა არ დაადასტურეს და თქვენს რომ უბრალოდ დასვოლდნენ? არავინ დასველებულა იქ, ანუ ის ჭავრი, ანუ ის წყალი არ გამოუყენებიათ იმ პერიოდში, როდესაც მე უკან წევდი და ანუ იმ ცრემლებს ხედავდი, არ გამოუყენებიათ, როგორ დასველდნენ, სად დასველდნენ. ანუ სოციალურ ქსელში მე წავიკითხე ერთი ადამიანის სტატუსი და ვთვლი რომ მე მგონი ბიძინა ივანიშვილი არ მოგიწონებს და არ დაგაწინაურებს ვიღაც ტატო ყიფიანი წერდა ამის შესახებ. ის ტატო ყიფიანი არ იყო. უბრალოდ მე არ მინდა იმ ადამიანის ის თუ არა, იმ ადამიანმა იტირა, იმიტომ რომ მისი სულიერი მოძღვარი იდგა იქ. ხო, ნუ არ ვიცი, თქვენ უკვე უფრო მეტი იცით, ვიდრე მე. თქვენ აქ დროებით ხართ ჩამოსული, იმიტომ რომ მე როგორც ვიცი, თქვენ არ მსახურობთ საქართველოში. საქართველოში არ მსახურობ, მივეკუთვნები უკრაინის ეკლესიას. მე გუშინ და გავფრენილიყავი უკრაინაში, ნანუკა
და წავსულიყავი ჩემს ეპარქიაში, თუმცა მე გავაუქმე ფრენა, არ მივდივარ, ბოლომდე ვრჩები საქართველოში, მე არ მინდა მონობაში ყოფი ქართველები დავტოვო და ის ახალგაზრდები დავტოვო. მე დავდგები სასამართლოში და იმ ახალგაზრდების გვერდით და დავდგები ყველა იმ ადამიანს. ეს ახალგაზრდები არაფერს არ ითხოვდნენ. ხელაწეულები, დამსწრები ელოდებოდნენ გადავლას. ხელისუფლების მიერ მოტყუებული არის. ვინმე მოატყუა, ვინმე ანუ რაზე გავიდნენ ეს ახალგაზრდები იქ. ანუ რისთვის არიან იქ? იმისთვის არიან, ანუ ჩემთვის ამაზრზენი იყო და ცოტა შოკის მომგვრელი იყო თბილისის მერის შუათითი. ვის უჩვენებს შუათითს? იმ ახალგაზრდებს უჩვენებს? მე ბოლომდე აქ ვიქნები საქართველოში და ბოლომდე დავდგები და ერთადერთი რაც მინდა და ვისურვე იმ პერიოდში ნანუკა ამ ჭყლეტვაში იყო ადამიანები რომლებიც ცუდად იყვნენ და უკვე აღარ ვიცოდი სად წავსულიყავი დაკავება დაიწყო რო არ ეცემათ პოლიციელებს ეს ძალა არ გამოიყენებინათ ვერ უნდარებოდი და გიგამაქარაშვილს რო აკავებდნენ რომ არ დაარტყათ არც ემოთ იქ ადამიანები იქცეოდნენ და ვნატრობდი რომ ვინმე სასულიერო პირიც იყოს. დამასწარეთ, სწორედ ეს მიტყვა ჩემი შეკითხვა. როგორ გონიათ, რატომ ვერ ახერხებენ სასულიერო პირები? აი მე მართლა არ მჯერა რომ აი სასულიერო პირები საკუთარი გადაწყვეტილებით რომ მოვიდნენ, უსაყვედურებენ მათ თუ აი რა? ვინ და უსაყვედუროს ნანუკა. ანუ მე მსახურობ როგორც უკრაინაში, ასევე საბერძნეთში. როდესაც იქ საზოგადოება გამოდის და რაღაცას აპროტესტებს და არის ესეთი შედეგით უნდა დასრულდეს. სასულიერო პირები იქ დგანან. მე ვიცნობ სასულიერო პირებს, რომლებიც ფიქრობენ ზუსტად ისე როგორც თქვენ. ძალიან ბევრმა მაგრამ უბრალოდ მსახურობენ, ექვემდებარებიან ქართულ საპატრიარქოს და საქართველოს საპატრიარქოს და შესაბამისად ეს ხომ არ არის რაღაც შემაკავებელი ფორმალობა. სხვათა შორის ნანუკა და ძალიან ბევრმა სასულიერო პირმა მომწერა, რომლებიც მიეკუთვნება საქართველოს ეკლესიას და ანუ მე არ მისულა იქება დიდებისთვის. მე იქ მივედი, იმიტომ რომ კიდე ერთი მაკოგომური არ შემატებოდა საქართველოს. ანუ პირველი გადაუდექი, გადაევლოთ ჩემზე და დასრულებულიყო ჩემთვის მე როგორც სასულიერო პირი ამ ქვეყნის მოქალაქე მიყვარს მე ჩემი საქართველო. მე რომ ყოფილიყავი საქართველოს ეკლესიის წევრიც, მე ვიდგებოდი იქ, სადაც ვიდექი იმ დღეს. და დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი სასულიერო პირი იქნება, რომელიც ზუსტად იგივეს გააკეთებს, რასაც თქვენ. იმედი მაქვს, დარწმუნებული რატო ვარ? მეც დარწმუნებული ვარ მაგაში, რომ ბევრი სასულიერო პირი დადგება ჩემთან ერთად შემდეგ აქციაში. იმედი მინდა რომ ვიქონიო. ძალიან დიდი მადლობა რომ იყავით ჩემ გადაცემაში, რომ მე მინდოდა გამეცანით. იმიტომ რომ ხოგენებით გულწრფელად გაგვიხარდა ეს ფოტო და ძალიან მინდოდა რომ გაგვეცანით და ასევე მინდოდა რომ გაეცანით ჩემს მაყურებელს. დიდი მადლობა. განსაკუთრებით თუ აქ რჩებით, ხშირად გნახავთ. დიდი მადლობა, კარგად. დიდი მადლობა. რეკლამის შემდეგ მოგიყვებით რა ხდება საქალაქო სასამართლოში და ასევე მოგიყვებით გმირი, თეთრხალათიანი გმირის შესახებ, რომელიც ახლა ოკუპანტების სატუსაღოშია. საპატიმროში არ გადართოთ, რამდენიმე წუთში დავბრუნდებით. და ისევ საქალაქო სასამართლოა პირდაპირ ეთერში, სადაც უკვე 2 დღეა მიმდინარეობს დაკავებული აქტივისტების სასამართლო პროცესი. ანა ჭარხალაშვილი და მარიამ დოლიძე არიან პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით. რა ხდება ახლა საქალაქო სასამართლოში? ბოლო ინფორმაცია რომ შეგვატყობინოთ. ახლა მიმდინარეობს მოსამართლე როგორც ვთქვით გასულია გადაწყვეტილების მისაღებად. გარეთ არიან ჩვენი მეგობრები ზუკა ბერძენიშვილი და შიგნით გიგამაქარაშვილი და კიდევ სხვა ბევრი თანამებრძოლი, რომლებიც ელოდებიან მოსამართლის გადაწყვეტილებას და გვეცოდინება დატოვებენ ოლიგარქის პატიმრობაში თუ ესენი ეხა გამოცხადდება ანა მესმის ანა უნდა დავაზუსტო ახლა გამოცხადდება რამდენი ადამიანის შესახებ გადაწყვეტილება, რამდენი ადამიანის პატიმრობის შესახებ თუ უფრო სწორად რა მნიშვნელობა აქვს ნებისმიერ შემთხვევაში გადაწყვეტილება მოსამართლის 13 თუ არ ვცდები. იმიტომ რომ გიგამიცნიდა რომ რიგიაო ჯერ კიდევო, ცოცხალი რიგია ადამიანებისო, რომლებიც ელოდებიან არა თუ განაჩეს, არამედ ჯერ სასამართლო პროცესო. დიახ. ორ ჯგუფზე არის ლაპარაკი, პირველი იყო 6 ადამიანი, სადაც გიგა შედიოდა. დიახ, ნაწილის ორი ჯგუფის გამოცხადება, როგორც იცით და ნაწილი ჯგუფის არც დაწყებულა, განხილვა, ჯერ არ შეუყვარიათ პროცესზე, უბრალოდ ეუნებიან რომ უნდა იყვნენ აქ და არც იციან როდის დაიწყება, რა დროს და თითქმის 2 დღეა გვიწევს ცხოვრება საქალაქო სასამართლოში.
დილიდან საღამომდე. გუშინ თითქმის ყველა ადამიანი, რომელიც მანდ იყო მოსული, მათ შორის არხის გენერალური დირექტორით ნიკა გვარამიაც, ყველა არ ყვევდა, რატომ მოხდა, რატომ გახდა აუცილებელი, რომ ერთ მოსამართლეს განეხილა ყველა საქმე. კითხვაზე პასუხი მიიღეთ ამ დრომდე, რაღაცნაირად შეიძლება დღეს რაღაც გუშინ დროს იმიზეზებდნენ, რომ გვიან იყო და დღეს თუნდაც დღის განმავლობაში ვინმე გაგვაგებინა, რატომ არის აუცილებელი, რომ ერთი მოსამართლე იხილავდეს ამდენი ადამიანის 36 ადამიანის სასამართლო პროცესს? არა, ახლაც არ ვთქვამთ, რა თქმა უნდა, მიზეზი, ისევ ჩვენ შეგვიძლია რომ რაღაცები ვივარაუდოთ, რა თქმა უნდა, მიზანი არის ის, რომ ჩვენ დავიღალოთ, ნერვები მოგვეშალოს და ბრძოლა შევწყვიტოთ, ასე ვთქვათ, მაგრამ როგორც ხედავთ, მეორე დღე არის და ისევ სავსე იყო შიდა შენობის ნაწილიც და გარეთაც ეზოდ სავსე იყო ადამიანებით და მხარდამჭერებით, რომლებიც აქ იყვნენ მოსულები. ისევ გრძელდება ბრძოლა და თუ გონია ამ ადამიანს, რომ ჩვენ მე პრინციპში მესმის მისი იმდენად არაპრინციპული ადამიანებით არის ის გარშემორტყმული და იმდენად კარტოფილივით ესე შეუძლია რასაც იტყვის ის გააკეთებინოს იმდენად განივთებული ყავს მის გარშემო ადამიანები რომ გონია რომ სხვაგანაც ასეთი ადამიანები არის და ჩვენც ასეთები ვართ მაგრამ ძალიან ეშლება ეს ჩვენ ვართ იდეის გარშემო და პრინციპების გარშემო შეკრებილი ადამიანები და ნამდვილად არ დავთმობთ ამ ბრძოლას ანუ ეს ადამიანებზე უფრო მეტია რის გარშემოც ჩვენ ვართ შეკრებილები ამიტომ ძალიან გაუჭირდება ჩვენთან ბრძოლა და თუ გონია რომ რაიმე ან თუნდაც პატარა მარცხი შეგვაჩერებს ეს ასე არ იქნება რამდენჯერაც დავეცემით იმდენჯერ ავდგებით და პირიქით კიდევ უფრო მეტი ჟინი გვექნება ასე ვთქვათ ბრძოლის გაგრძელების საბოლოო გამარჯვებამდე. ამით ცდილობს რომ როგორღაც ხალხში შიში დათესოს რომ აი ნახეთ საპროტესტო აქციებს რა მოყვება 37 ადამიანის საქმე განიხილება აწვალებენ მთელი ამბავი არის და რაღაცა ცდილობენ რომ ეს ყველაფერი ისე იყოს ნაჩვენები რომ ჩვენ საპროტესტო აქციას ხალხი არ შემოერთდეს არა ძალიან ცდება ოლიგარქი პირიქით უფრო და უფრო მეტი ადამიანი მოგვემატება უფრო მეტ ადამიანს გაუჩნდება უსამართლობის გრძნობა და ნამდვილად უკუ შედეგს გამოიწვევს ეს ყველაფერი ბიზინა ივანიშვილს შეუძლია იცოდეს აი თქვენი ეთერიდან ახლა ეს ხო რაღაცნაირად მიშება ხოლმე შთაბეჭდილება რომ თითოეული აქციის ის ერთ-ერთი მონაწილე, რომელიც რამდენიმე საათით იყავი დაკავებული და სხვათა შორის რაღაცნაირად სექსისტური მიდგომაზე პრეტენზია გამოთქვეს. ნატა ფერაძემ თქვა, რომ რაღაცნაირად მანდილოსნები არ დაგვაყავესო და მარიამ გეგუჩაძეც გამოთქვამდა წუხილს იმასთან დაკავშირებით, რომ გოგოები არ აღმოჩნდით დაკავებულებს შორის და თუმცა შენ რამდენიმე საათი მაინც იყავი დაკეტილი რაღაცნაირად ფურგუნში, ხო? კი. დიახ, ესე იგი ესეთი მომენტი იყო, ჩვენ საპროტესტო აქცია გქონდა, სპეცრას, ანუ ასფალტზე ვისხედით მშვიდობის გამოსახატად, რომ არაფერს ჩვენ არ ვძალადობდით. მომენტალურად რაღაც ორი სპეცრაზმის წარმომადგენელი მეცამე პირდაპირ ამ სიტყვის მნიშვნელობით და ამიყვანის და მეც უცად ეს ვიფიქრე რომ განრიდებას მიკეთებდნენ, მაგრამ მე უცბად რომ აღმოჩნდი იმ სპეცდანიშნულების მანქანაში და გისოსებიანი იყო და სრულიად სველი 3 საათი ვისხედით მე და რამდენიმე ადამიანი არც გვეუნებოდნენ სად მივყავდით და მე როდესაც ვიცანი თაბუკაშვილის ქუჩა ვიხდი სადაც გადავყავდით დრო მომეცა იმის რომ ჟურნალისტებისთვის მე თქვა ჩემი მეგობრებისთვის და ჩამოვიდნენ მაშინვე იმ ადგილას და უბრალოდ სცადეს ამ ადამიანებმა, ჩემო მეგობრებმა, მანქანა რაღაცა შეანჯღრიეს, კარების გაღება სცადეს და როდესაც დაიწყო ეს პროცესი, სპეცდანიშნულების რაზმი გამოვარდა, სცადეს ჩვენი შეკითხვა ისევ მანქანაში. კი, ელენე ხოშტარია იყო, კი, სწორ ადგილზე, დიახ, ნამდვილად ელენეს მადლობა. დიახ, ელენე ხოშტარიას მადლობა მამისთვის, დიახ, ელენე პროცესიც იქნებოდა მაგრამ თუმცა მე როგორც მეუბნებიან რაღაცაირად გოგოებს და ქალბატონებს მაინც ერიდებოდნენ. ხო, მე მაინც ადამიანი მე ვფიქრობ, რომ თუმცა მე ვიტყვი რომ ნანუკა ის სპეცრაზმენ დიახ. დიახ. გისმენანა? ანუ ის სპეცრაზმელი ისე გვეცა ჩვენ. ვფიქრობ რომ გოგოებსაც აღარ ერიდებიან ის სპეცრაზმელი ისე გვეცა ჩვენ მარშრუტკაში რომ პირდაპირ რაღაცნაირად ცდილობდა იძულებით ჩავეტენეთ მანქანაში, მოდი ასე ვიტყვი, კონკრეტულად მე, მაგრამ როდესაც გზა გადაუკეტეს ელენემ და ჩემო მეგობრებმა, მაშინ და ჟურნალისტებმა აღარ მიეცა საშუალება მანქანა დაქოქილი იყო. რეალურად სხვაგან გვიტაცებდნენ ასე რომ ვთქვა. ყველაფერი წინ არის ორშაბათიდან, როგორც მაყურებელს ბოდიშუხტი აი ამ ხმებისთან დაკავშირებით რაღაცა რთულია და რაღაცა გვიწევს ხოლმე ორხმარ საუბარი, ამიტომ თქვენც ბოდიშ გიხდით რომ გაწყვეტინეთ მაყურებელსაც ბოდიშუხტი და თუმცა ორშაბათიდან აგრძელებთ მე როგორც ვიცი აქციებს
მიღწევებს, აგრძელებთ სხვადასხვა სახელმწიფო უწყებების დაბოქლომებას და ამიტომ ყველაფერი წინ არის. თქვენ მაინც გოგოებმა არ ინერვიულოთ. ძალიან დიდი მადლობა, უღრმესი მადლობა იმ ბრძოლისთვის, თითოეულ თქვენგანს ვინც ჩამეთეთ, ვინც ვიდგებით წინა ფრონტზე ვიდგებით, დიახ. კი, დარწმუნებული ვარ, რომ მიდგებით თქვენ ისეთი მაგრები ხართ. უღრმესი მადლობა იმისთვის, რასაც აკეთებთ, უღრმესი მადლობა რომ იყავით ჩემი სტუმრები პირდაპირ ეთერში. ძალიან დიდი მადლობა. რიგითი გაფრინდაშვილი ახლა რუსების ატუსაღოში იცავს საკუთარ სამშობლოს ღირსებას. ამბობენ, რომ ატოცთან ახლოს პაციენტის დასახმარებლად წავიდა და ოკუპანტებმა სასვრის უკანონო გადაკვეთის ბრალდებით დააკავეს. თუმცა თეთხალათიანი ჯარისკაცი ბრალს არ აღიარებს და ამბობს, რომ ადგილი სადაც იყო მისი სამშობლოა. უკვე რამდენიმე დღეა უშედეგოდ ითხოვენ მის გათავისუფლებას მისი კოლეგები, ოჯახის წევრები, დიპლომატები, ითხოვს მთელი საქართველო. მოითხოვა პატრიარქმაც, თუმცა ოკუპანტებს ჩვენი არ ესმით და განსაკუთრებით მაშინ, როდესაც მათ არ ვემონებით. თავისუფლება ვაჟა ექიმს, რუსეთი მტერია. მომავალ ოთხშაბათამდე გემშვიდობებით. დიდი მადლობა რომ იყურებთ.